ბოლოში, ქალბატონო და ბატონებო, ჩვენ ისევ დაგვავიწყდა დროის შეგრძნება და ვერ დაგემშვიდობეთ ისევ. ახლა არ ძალიან ცუდი არის, როცა ჩვენ ნაყიდი არ გვაქვს დრო, დრო უნდა იყიდო, ანუ დრო არ უნდა იყიდო, ბანდიკამი უნდა იყიდო ისე და სერვერი გამოვიწერო. და ჩვენ არ გვაქვს სამჯეროდ ეგეთი რაღაცა. არ და ვიცი როგორ უნდა 100 წუთი არ მიდოვებს, 100 წუთი არ მიდოვებს და მეც ვერ ვიღებ. იმედია ეხლაც არ დაგვავიწყდება. ანუ სამაგიეროდ ბევრ ვიდეოს გადავიღებთ. დიახ. და ეს კარგი არის. უფრო მეტი subscribe იქნება ალბათ დაგეხმარებით. და ვინც უყურებს ამას, ნუ და ვისაც არ მოეწონება ჩვენი Minecraft-ი, ანუ ჩვენი თამაში, ისა მაინც მადლობას გადავღდით, იმიტომ რომ დაინტერესდა და უყურა ჩვენს ვიდეოს. შეგიძლიათ ვისაც არ მოწონს ჩვენ რას ვაკეთებთ, შეუძლია დაწეროს რა გავაკეთოთ. მაგალითად შეიძლება მერე ჩვენ როცა განვითარდებით უფრო ლეველები მოგვემართება, უს გავაკეთებთ ლამაზად მოვაწყობთ. მე მარტო Minecraft-ს და ასეთ რაღაცებს არ გადავიღებ, მე გადავიღებ Far Cry-სასაც გადავიღებ. შეიძლება Far Cry თავიდან დავიწყო ვაფშე, იმიტომ რომ ცოტა შორს ვარ. Far Cry-საც გადავიღებ. ან შეიძლება კიდევ გადავიღოთ Counter-ს გადავიღებ. GTA GTA San Andreas-ი. San Andreas, ანუ მოდები არის ჩაყრილი. მოდიანი თამაში არის. ხალხო, თუ შეგაწუხეთ ეხლა ჩვენი ლაპარაკით, ძალიან დიდ ბოდიშს შეგიძლიათ კომენტარებში ეგეც დაწეროთ. ეგეც დაწეროთ, რომ როგორც ხედავთ, ჩვენ ვიპოვეთ უდაბნო. უდაბნო. არსებობს, ანუ უდაბნოს სოფელი ქვია და ჩვეულებრივი სოფელი. აი მწვანე მინდორზე არის ჩვეულებრივი სოფელი და უდაბნოს სოფელი არის ასეთ მინდორზე. ყოველთვის არის, მაგრამ შეიძლება ჩვენ არ ამოგვიგდოს, რადგან ლეველი ცოტა გვაქვს ჯერჯერობით. არა, აი ექვს ლეველზე როგორ არ ამოგვიგებს. არა, არა მგონია, არ ვიცი. მაგას მოდი წავიდეთ უდაბნო ვნახოთ, ჩემ მაგას ზუსტად ვერ გეტყვით. მაგას ზუსტად ვერ გეტყვით, რომელ ლეველზე აგდებს სოფელს და დაიმონდებს, ეგ არ ვიცი ზუსტად. აი ეს იყო კაქტუსი. მივედე. კაქტუსი ქვია მას, მაგისგან შეგიძლიათ როდესაც ღუმელს შეაგდებთ მაგას და გამოწვავთ, შეგიძლიათ მისგან გააკეთოთ ფერი. მწვანე ფერი. აი, როგორც ხედავთ, კაქტუსი ავლევეთ ჩვენ. შეგიძლიათ, ანუ ფერი იმისთვის დაგჭირდებათ, შეგიძლიათ შუშები გააფეროთ. აგერ სოფელიც ვნახეთ. აი ეს არის სოფელი, რომელშიც ჯერჯერობით აქ ვიცხოვრებთ. ეხა ისეთი გამიხარდა ჩემი აი. ძალიან ემოციებში ვარ, ჩარჩალ. 6 ლეველზე არასდროს არ ამოუგდია. ძალიან გამიხარდა, აი, როგორც ვიდეოში რომ გადავიღეთ სოფელი, ძალიან გამიხარდა, აი აი კმაყოფილი ვარ ძალიან აბსოლუტურად. სოფელს აქვს თავისი, აი ისეთ ემოციებში ვარ, უკვე ენა მებნევა. ერთმანეთს გავათებული ვუყურებთ. მებნევა რა, მინდი ხო არა ვარ, მაგრამ მაინც ეგრე იქნება. აი ძალიან აბსოლუტურად გახარებული ვარ, რომ ამოგვიგდო და ვიდეოში ანუ თქვენც განახეთ როგორია სოფელი რა. ჩვენ ამას ვლაპარაკობდით ზუსტად ამ სოფელზე, უდაბნოზე სოფელზე. აი ეს არის უდაბნოს მერე ალბათ წავალთ იმას, ისა უდაბნოს პირამიდას ვიპოვით, ანუ. პირამიდა თუ შეგვხვდება, ეგ ვაფშე გამიხარდება რა, ვაფშე. ანუ უდაბნოში თუ ვიცხოვრებთ, ბევრი კაქტუსი გვექნება. ეხლა ჩვენ განახეთ და გათვალიერებინეთ ჩვენ სოფელებს. ანუ მე რომ ხელა სოფელი ყოფილი, სოფელი. ხო, მე გეტყვით კიდევ ერთ რაღაცას, აქ არის ერთი სახლი, რომელშიც არის ხო, აი ის სახლი. ღუმელებიც არის, სკივრი არის და ღუმელები არის, აქ არის ლავა არის, ორი. ცოტა ლავა. აი ლავა. აი ესეთ უმოძრაო ლავაზე შეგიძლიათ დაასხათ წყალი და გახდება ობსიდიანი. ეხლა მე აქ შევალ. არაფერი არაა. ეხლა მე აქ შევალ სკივრში და ვნახოთ აქ. აბჯარი. აბჯარი ამოგვიგდო. ძალიან კარგი რაღაცები ვაშლები ამოგვიგდო. მე როგორც მახსოვს გიორგის ამოუგდო შვიდი ქალი დაიმონდი თუ რაღაცა. და ობსიდიანი. ჩაიქ ცუდი ავდი აბჯარი. ეს შეგვიძლია მარჯვენა მაუსის კნოპით ჩავიცვათ და როგორც ხედავთ მოგევლება. აი სოფლელები არის, მას უნდა სულ აჰა, ჩვეულებრივ მაუსის მარჯვენა იმას წვევთ და აგერ მოგიგებს. თუ მიცემთ ზურმუხტს მოგცემს 23 ნახშირს, თუ გადავცვით ეხა ნახშირს არა, ქოვანს. ეს რა არის? 23-ობას თუ მივცემ, რას მომცემს? ხო. მაგარია რა. ორი ქვალი მაკლია და მივცემ მე. ზურმუხტი ესე იგი კარგი არის, უბრალოდ მე მგონი რომ. იმას ქნა. ესა ჩვენი ჭა. ეს არის ჩვენი ჭა, მე მგონი ხო ჭა? არა, სახლია. არა. ალბათ ამას, აი ეს დამთავრებული არ არის ეს სახლი. შეიძლება მაგ სახლში აი ისე გამიხარდა, რომ ვიდეოში გამოჩნდა. მეთქი უდაბნო ის არის პირამიდა ხო და? არა, პირამიდას მაინც ჯერჯერობით სოფელი მირჩევნოდა. ხო. იმედია შემდეგ ვიდეოებში გაჩვენებთ. აჰა, ესა ჩვენი სოფელი. მოდი ახლა ჩვენ რა ვიდეთ აი ამ კოშკში რა ხდება. მოსავალი აიღე გიორგი შენ. არ მინდა მოსავალი რომ ამოვა, მე რა ვიღებ. მე რა ვახიო ამათ ხო? რა რომელიმე სახლი ავირჩიოთ. თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში რომელი სახლი გირჩევნოდათ თქვენ რომ აგვეღო. არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ მაშინვე გადავალთ იმ სახლში. ანუ ეს არის კოშკივით, აქ შეგიძლიათ შენსარით დააყაროთ ზომბებს, ასე ვთქვათ. მოდი, ბიჭო, აი აქეთ თუ ეს იყო, ბიჭო, ასეთი რაღაცა იქით არ იქნება? არ მგონი, არა არ იქნება. როგორ სოფელი? არა, სოფელი არა. აი ჭა, აი როგორც ხედავთ. ხო, ესაა ჭა. უა, დავახტი თავლეთში. აი ეს არის ჭა. აქ თუ ჩავარდებით ვერ ამოხვალთ. ხო, როგორ თუ არ გადიხდი? ამოხვალთ, მაგრამ ნახე სოფელი რა კაცია იმენა. აუ რა როჟაა იმენა. მაგარი ტიფი არის. რა კაცია. ეგ მოსავალი მისთვის დაგჭირდება. ანუ ეხა მე ამას ავტეხავ. ქვია ხორბალი ერთს, ხორბალი დაგჭირდებათ, ხორბლისგან გააკეთებთ ტურს. ანუ ხა მე გაულამაზებ ამ სოფელებს აქ სახლს და იქ გიორგი მე გირჩევდი რომ შესულიყავი, იქ დაგეძინა. იმიტომ რომ ზომბები მოვიდნენ. რა თქმა უნდა, სოფელში უფრო მეტი ზომბები არიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი. ანუ, როდესაც კვდები, შენ გადაიქცევი ზომბად, ოღონდ შენ კი არ გადაიქცევი ზომბად. შენ როცა კვდები, ქცევი ზომბად, ოღონდ შენ ზომბი არ ხარ. ანუ ერთი ზომბი ემატება რა, ასე ვთქვათ. ერთი ზომბი ემატება სერვერს. დიახ, აი ჩვენ მიღწევებული დავაგროვე. ექვსი მიღწევა გვაქვს. კაი, ამ მიღწევები ნამდვილია. ანუ მაგას ქვია ლეველი, ექვსი ლეველი გვაქვს უკვე. და რაც ყველაზე მაგარი და კაია. რავი, აბა. ანუ ესეთი მოდი ყველაზე კარგ რაღაცას გავაკეთებ, ანუ ეხლა მე. მოდი ეხლა მე ავაშენებ ჩემთვის სახლს, ყველაზე რა, ჩემთვის ლამაზად, მშვიდად. გირჩევნია გიო რომ სოფლელები არ შეაწუხო. იმიტომ რომ შეიძლება გაიქცნენ. მე ეგრე გავაკეთე რომ სოფლელებს კლავდი. სახლებს უნგრევდი და გაიქცნენ და რაც ძალიან ცუდია. სოფელი ხანდახან ისეთი მესაყურველია რომ აი არ გიქცევთ რომ მოკლათ ან რამე არაფერს არ აგაგნებთ. მაგრამ თქვენ უნდათ გაიცვათ იმითი თქვენი რაც შეიძლება, ოღონდ სოფლელებთან ახლოს სახლი არ აიშენეთ, შეიძლება მაგისას წავიდნენ. ანუ მე არაფერი არ დამიშავებია ჩემი სოფლელებისთვის, მაგრამ მაინც წავიდნენ. არ წავდნენ, შენ არ წავდნენ. მაგრამ უნდა იყიდო რაღაცეები, ანუ ზურმუხტი უნდა დაგჭირდეს. ზურმუხტი გვინდა, ზურმუხტიც ანუ მთლადაც შვილისასმომელი არ არის, მაგრამ არის რა. ეხლა ერთი ზურმუხტი შეგვიძლია რომ ვიპოვოთ, ორი ხვალი თუ ვიშოვეთ. არა, ზურმუხტები შეგიძლიათ ასე ვთქვათ, გაჩითოთ იმაში, გამოქვაბულში. ჩვენ ესე ვიყავით. კი, შეგიძლიათ გამოქვაბულშიც გაჩითოთ ეს ზურმუხტები, მაგრამ აი აქ გამოქვაბული არის უდაბნოს გამოქვაბული ქვია. მაგრამ ძალიან ძნელი არის მაგის შვება, ანუ უდაბნოში. უდაბნო თუ იშოვეთ, უდაბნოში რომ დაიაროთ, აი როგორც ხედავთ, ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, 6 ლეველზე ვართ უკვე. ანუ ჩვენ ასეთი გამართლება. ესეთი გამართლება მე არასდროს არ მინახია. ერთხელ მინახია, ირაკლი იღებდა ვიდეოს და სოფელი ამოვედო, მასაც ძალიან გაუხარდა. ძალიან მოშორებით აიშენა სახლი, რატომ არ ვიცი. ანუ ჩვენ ეხლა დაახლოებით მე აქედან უბრალოდ შორს, მე შორს ავიშენებ ახლა, იმიტომ რომ შეიძლება სოფლელები მართლა გამიქცნენ და მე შენ ასე თავი დავიზღო ყველანაირი უსიამოვნებისაგან. დიახ, სოფლელები როცა გაგიქცევიან ძალიან ცუდია. ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებ, ანუ ვერც ვერაფერს ვერ იყიდი, რაც გჭირდება ძნად იმას ვერ იყიდი. ანუ ანკესი შეგიძლია, მაგრამ სანამ მობებს მოკლავ, სანამ იმას გააკეთებ, ნერვები დაგიშლება და. ანუ მობობას როცა კლავ, გაძლევს თავის იმას ქვია ქსელი, ან თოკი შეგიძლიათ გაუძახოთ. და როცა მას გაძლევს, სამი თოკი გჭირდებათ და ორი ჯოხი. მოდი ასე ვთქვათ და ანუ ავაგროვეთ ჩვენ უკვე ბევრი. ანკესი იმისთვის არის საჭირო, რომ რა ძაღლი არის? კუცე კიდება ბიჭო? მე რა ვიცი. ძაღლია. ძაღლი ისა, მართალია.